საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, კვლავ 5:35 ოქროს ბურთის სტუდიიდან მოგესალმებით და დღეს ერთად გავუძღვებით 2599 გათამაშებას. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯექპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 199 791 ლარზე მეტი და ასევე მატულობს მეორე საპრიზო კატეგორიის თანხაც, რომელმაც 16 000 ლარს გადააჭარბა და ახლა კიდევ მე ავამუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი 2599-ად, 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ნახოთ ვისთვის აღმოჩნდება დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი, თუმცა ზუსტად ვიცი, რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებ და გავაბედნიერებ და სანამ ჩამოორთება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწვიოთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ამასობაში პირველი ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 17, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება შემდეგი ბურთი. მეორე ბურთიც გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 22. 17 და 22, ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვი დამთხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული და ამასობაში გამოჩნდა ოქროს ბურთი და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ ჯეკპოტი. მაშ ასე, მეოთხე ბურთის ჯერია, ოქროს ბურთი ძალიან უხდება კომბინაციას დამეთანხმებით. და მეოთხე ბურთი არის 24. 17, 22, ოქროს ბურთი, 24. საოცარი კომბინაცია გვაქვს, ნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე, შემდეგი რიცხვი არის 20. კიდევ ერთხელ გადავიმეორებ. 17, 22, ოქროს ბურთი, 24, 20 და მაშ ასე მეექვსე ბურთის ჯერია და ეს არის 27. და ახლა კიდევ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 17, შემდეგ 22, 24, 20, 27 და ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას. ნამდვილად საოცარი კომბინაცია გვაქვს და იმედი მაქვს დღეს გათამაშდება უმაღლესი საპრიზო კატეგორია და აქვე მინდა შეგახსენოთ, სანამ დღევანდელი შედეგები გამოჩნდება ეკრანზე, რომ დღეს სამშაბათია და ეს იმას ნიშნავს, რომ სულ რაღაც ერთ საათში გაიმართება ტირაჟიანი ლოტო 642, სადაც თამაშდება 622 000 ლარზე მეტი, ასე რომ მიჩქერეთ, ეწვიეთ ჩვენ საიტს loto.ge და მხოლოდ და მხოლოდ ორ ლარად შეიძინეთ ბილეთები და გახდით ამ სოლიდური თანხის მფლობელი და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა და ნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი ტირაჟი ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი. მაშ ასე შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 773-ს, გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. მესამე საპრიზო კატეგორიაში გვყავს სამი მოგებული და მოგება ბილეთზე არის 120 ლარი. ვულოცავ ჩვენს მოგებულებს, მიხარია რომ დღესაც ჩვენთან ერთად იყავით, ეს არის 5:35 ოქროს ბურთი, აქ იგებს ის, ვინც თამაშობს და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.